ფატიმა, რამაზ ქოქოშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა ძალიან მძიმეა. ამის შესახებ ახალგაზრდა უფლებადამცველთა ასოციაციის ხელმძღვანელმა ალექსანდრე კობაიძემ განაცხადა ადვოკატმა ჟურნალისტებთან საუბარში აღნიშნა, რომ დაკავებული თავად მოინახულა რამაზ ქოქოშვილი 65 დღეა შიმშილობს. სასჯელ აღსრულებისა და პრობაციის სამინისტროს ინფორმაციით კი მოშიმშილე ბრალდებულის რამაზ ქოქოშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია და მას დაწესებულებაში მედპერსონალის დინამიური მეთვალყურეობის ქვეშ სათანადო სამედიცინო მომსახურება უტარდება. შეგახსენებთ, რომ ქოქოშვილი 2 ივნის პოლიციასთან შელაპარაკების და წინააღმდეგობის გაწევის გამო დააკავეს. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა კატასტროფულია, შეიძლება ითქვას. მე პირადად ვნახე, მოვინახული არაერთხელ, მოუწოდებ შესაბამის დაწესებულებებს, მოუწოდებ ასევე პენტენციალურ დაწესებულების მ-18 დაწესებულების ხელმძღვანელობას, რომ რაც შეიძლება მაქსიმუმი გააკეთონ, რომ ყურადღება მიაქციონ აღნიშნულ პატიმას.